ეშმაკსაცვია პრადა. ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფილმია. და რახან უკვე მეორე ნაწილი აი დღე-დღეზე გამოდის, სანამ 2000-იანების ბავშვები შევესევით კინოთეატრებს, მოდი ხელახლა მიუბრუნდეთ მას და ცოტა განსხვავებული თვალით დავინახოთ მირანდა პრისლის დიდებული იმპერია. თქვენ ალბათ ბანალური ჩიკ ფლიკი გგონიათ? არა, ამ ფილმში მთავარი და მნიშვნელოვანი მესიჯი დევს, რომ პიროვნება და გარემო ყოველთვის ორთაბრძოლაშია და მასზე გამარჯვება შენს პიროვნულ არჩევანშია. დღეს, როცა თავად ვართ იმ პოზიციაში, როცა ჩვენთვის საოცნებო კარიერის აშენება გვინდა, ვფიქრობ ამ ფილმისგან ძალიან ბევრი რამ შეგვიძლია ვისწავლოთ. ჯერ მოდი დავიწყოთ გარემოს ანალიზით. ფილმში მოქმედება მიმდინარეობს ჟურნალ Runway-ის რედაქციაში და ზოგადად მაღალი მოდის ინდუსტრიაში, რომელიც წარმოადგენს ძალიან საინტერესო სოციალურ მოდელს. ეს არის ულტრაკაპიტალისტური, მომხმარებლური ამერიკული საზოგადოება, სადაც მთავარი ღირებულება არის მატერიალური კეთილდღეობა, კომფორტი, გარეგნული ფასადი, სტატუსი, პერსონალური ბრენდინგი და განუწყვეტელი მოხმარება. ფილმის პირველივე iconic სიუჟეტში ვხედავთ ძალიან მკაფიო კონტრასტს Runway-ის გოგოებსა და ჩვენს მთავარ პერსონაჟს ენდის შორის. ჩვენთვის ამ სოციუმის წესები, რა თქმა უნდა, თავიდანვე გასაგებია. ამ გარემოს არ აინტერესებს ვინ ხარ შენ. აქ მთავარია, როგორ წარმოაჩენ საკუთარ თავს ვიზუალურად, რომ ჩაჯდე დადგენილ სტანდარტებში და დოგმებში. და ჩვენი ენდი არანაირად არ შეესაბამება ამ სტანდარტებს. პირიქით, საიდან შემობოდიალდა აქ, საიდან აღმოჩნდა ვის დაეკარგა ღმერთო, ჩემო. ენდის არამც თუ არაფერი არ გაეგება მოდის ინდუსტრიაზე საერთოდ, არამედ თავის თვით პრეზენტაციაში, როგორ იჭერს საკუთარ თავს, როგორ გამოხატავს საკუთარ აზრს, რა მიდგომა აქვს, რა განწყობა აქვს ზოგადად ამ სამყაროს მიმართ, ეს ძალიან ხინჯად ეჩხირება ყველას და დიდად არ სიამოვნებს. მიუხედავად იმისა, რომ შანსს მისცემს რაღაც ნაპერწკალს დაინახავს, მასში პოტენციალს დაინახავს, მასში გზადაგზა ეს შანსი სანანებლად უხდება მირანდას, თუნდაც ორი კამრის სცენა, როცა ენდი მიამიტურად დააბრეხვებს, რომ მას არ გაეგება ეს რაღაცეები, the stuff და მირანდა დაანარცხებს მიწასთან და ეტყვის, რომ ის მახინჯი, სიმახინჯე, ლურჯი, სვიტრი რაც გაცვია, ეგეც კი რაღაცეებიდან აგირჩიეს უსტად ამ ადამიანებმა, ვინც ამ ოთახში დგას. შვილო, გაიღვიძე, ეგეთი თემა არის რა. ეგ სცენა თან ბრწყინვალედ გვაჩვენებს იმას, რომ ეს მატერიალისტური ეკოსისტემა იმდენად ყველაფრის მომცველია, რომ ის მართავს იმ ადამიანებსაც კი, რომლებსაც გონიათ, რომ დამოუკიდებლები არიან და რაღაცა სისტემის მიღმად განან, თუნდაც სისტემის მაღლად განან. არანაირად. ენდი მართლა მიამიტია როცა ფიქრობს, რომ მისი რაღაც პიროვნული, ინტელექტუალური თუ ემოციური სიღრმე ვინმეს რამეში აინტერესებს. როცა შეხედავ და ხვდები, რომ ადამიანს არ აინტერესებს რა შთაბეჭდილებას ტოვებს სხვებზე, მანდ უკვე ყველაფერი ნათქვამია, მით უმეტეს მაღალი მოდის ინდუსტრიაში. ნაიჯელი sad little creature-ად მოიხსენიებს ენდის პირველივე გაცნობისთანავე. და მერე მაგრა ულაწუნებს სახეში ამ გოგოს და ეუბნება, რომ აე, გაიღვიძე, ჩაიცვი ჩვენი უნიფორმა, დაიხურე ჩვენი ქუდი. ლიტერალი. აქედან გამომდინარე, პირველი გაკვეთილი, რომელიც შეგვიძლია ვისწავლოთ, არის ის, რომ შენთვის უცხო, განსხვავებულ გარემოში, როცა აღმოჩნდები და მანდ გინდა, რომ თავი დაიმკვიდრო, წარმატებას მიაღწიო, მათი წესებით უნდა დაიწყო თამაში. ზუსტად მაგიტომაა, რომ მხოლოდ ვიზუალური ტრანსფორმაციის მერე დაიწყებს ხალხი ენდის შემჩნევას და ზოგადად, რავი, ღირებულ კადრად აღქმას. ამ გარემოში, ამ სისტემაში პიროვნების ფასი განისაზღვრება არა მისი რაღაც უნარებით და რაღაც შინაგანი იდენტობით, არა, მხოლოდ და მხოლოდ მისი შეფუთვით. და ძალიან ლამაზად უნდა იყოს შეფუთული. გარემოსა და ინდივიდის დაპირისპირება. როგორც წეგან აღვნიშნეთ, ენდი Runway-ის სოციუმში შედის როგორც რაღაც დამოუკიდებლად მოაზროვნე პიროვნება თავისი ღირებულებებით, პრინციპებით, სტანდარტებით, მაგრამ გარემოს ინდივიდი არ აინტერესებს. ამ სისტემისთვის ეს არის ჩვეულებრივი უცხო სხეული, რომელიც მან ან უნდა მოიშოროს, მოიცილოს, ან უნდა გადაამუშაოს.
ერთ დროს შეიძლება გათვლა ჰქონდა ენდის, რომ თავისი შრომის მოყვარეობით, თავისი რაღაც ინტელექტით, ცოდნით შეძლებდა თავის დამკვიდრებას ამ სოციუმში. ნაიჯელთან ტირილის სცენაში, როგორც იქნა, მიხვდება და გააცნობიერებს ერთ მთავარ რამეს. ამ გარემოში ვერ გადარჩები თუ სისტემის სიხშირეზე არ გადაეწყვე. ადაპტაცია აქ არ არის არჩევანი, არამედ უფრო ფსიქოლოგიური გადარჩენის ერთადერთი გზა. მაგრამ საქმე არც ისე მარტივადაა, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. იმიტომ რომ შეიძლება მირანდა ძალიან კმაყოფილია ამ ენდით, მაგრამ ამ რაღაც აღიარებას და ეშმაკისთვის სულის მიყიდვას აქვს ერთი მთავარი დაუნსაიდი. ხელოვნური ფასადის რაღაც ჩამოყალიბების პროცესში ენდის დაეკარგა ყველაზე მთავარი რამ. თავისი პიროვნება, თავისი იდენტობა. ის ხდება ჩვეულებრივი მსახიობი, რომელიც როლიდან ვეღარ გამოდის სამწუხაროდ. და ყველაზე საინტერესოა, როცა ვხედავთ, როგორ ქრება საზღვრები ენდის პირად ცხოვრებასა და სამსახურს შორის. თვეების უნახავ მამასთან სადილი ძალიან მოკლედ იჭრება, როცა მირანდას თვითმფრინავი ჭირდება. მეგობრებთან ერთად ღადაობა და გლიცინი runways გოგოებზე და runways სამყაროზე ზოგადად ერთ დროს თუ ოკეი იყო, იმიტომ რომ ენდი თავადვე დასცინოდა და თავადვე მოიხსენიებდა ცინიკურად და დამცინავად ამ სოციუმს, ახლა უკვე პიროვნულ შეურაცხყოფაზე გადის და ყველაზე მთავარი თავისი პირადი ურთიერთობა, თავისი შეყვარებული ნეითი, მასთან ურთიერთობა სრულიად ჩამოენგრევა. რატომ? იმიტომ რომ მას აღარ აქვს თითქოს რაღაც თავისუფალი ნება. ის დაქვემდებარებულია სრულიად მართველი სისტემის მიერ. თავდაპირველი მიზანი რომ რაღაც დროებით runway გამოეყენებინა როგორც ტრამპლინი თავის კარიერაში, ეს სრულიად დავიწყებულია, მაგრამ ყველაზე ეპიკური კულმინაცია და ენდის მორალური კომპასის სრული ჩამოშლა ხდება მაშინ, როცა ენდი იღებს გადაწყვეტილებას წავიდეს პარიზში ემილის სანაცვლოდ. აი იმ ემილის სანაცვლოდ, რომელმაც ჯანმრთელობა და ფსიქიკა შესწირა ამ ერთადერთ მიზანს, რომ წასულიყო პარიზში. მაგრამ ნახეთ, აქ პრობლემა იმაში კი არ არის, რომ ენდიმ ეს გადაწყვეტილება მიიღო. ანუ პრობლემა ენდის ქმედებებში კი არ არის. არა, პრობლემა არის მის თავის მართლებაში და რაღაც მიამიტურ დამოკიდებულებაში, რომელსაც მიუხედავად ამ რაღაც ასიმილაციისა, ტრანსფორმაციისა, მაინც ინარჩუნებს. მე სხვა არჩევანი არ მქონდა. ეს არის ჩვეულებრივი სირაქლემას პოზა. რას ქვია სხვა არჩევანი არ გქონდა? ამ სიტყვებით ის თავის ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას ფაქტობრივად უგულებელ ყოფს და რატომ? იმიტომ რომ არ ყოფნის გამბედაობა, რომ აღიაროს, რომ კარიერისტი ტიპი გაიჩითა უცებ და თქვას, რომ დიახ, მე ჩემი კარიერული წინსვლა ავირჩიე, მეგობრულ რაღაც სოლიდარობას, ქალურ სოლიდარობას თუნდაც და ასე შემდეგ. ანუ მეგობრობას, თანადგომას, გათვალისწინებას ვარჩიე კარიერა. და ძალიან დიდი სამბით ირგებს ამ სხერპლის როლს, რომელიც მოდი ვაღიაროთ ძალიან გამაღიზიანებელია. მეორე გაკვეთილი, რასაც ეს ფილმი გვასწავლის, ამისთვის პირდაპირ ნეიტის სიტყვებს მოვიშველიებ და ვიტყვი, რომ არ აქვს მნიშვნელობა, რა საქმეს ეწევი. თავარია გულწრფელი იყო საკუთარ თავთან და პატიოსნება შეინარჩუნო. ანუ აღიქვი მოვლენები ისე, როგორც რეალურად არის. და არ გადააბრალო რაღაც გარე ფაქტორებს შენი პიროვნულად მიღებული გადაწყვეტილებები. და გადავიდეთ ახლა მესამე ნაწილზე, უკვე როცა პიროვნების აღდგენა ხდება და სისტემაზე ვიმარჯვებთ. ენდის გადაწყვეტილება, რომ წამოვიდეს საბოლოოდ runway-დან, არის მის მიერ აი საკუთარი ცნობიერების დაბრუნება და სისტემაზე გამარჯვება. რაში მდგომარეობს ახლა ეს? პარიზში, როცა ენდი შეესწრო, როგორ გაწირა, დაუნდობლად გაწირა მირანდამ ერთ-ერთი მისი უახლოესი თანამშრომელი და მეგობარი, ნაიჯელი, საკუთარი პოზიციის შესანარჩუნებლად, ეს არის სწორედ ის ძლიერი ბიძგი, რომელიც საბოლოოდ გამოაფხიზლებს ენდის და მიაღებინებს ამ გადაწყვეტილებას. ყველას უნდა რომ იყოს ჩვენს ადგილას. აქ ვხედავთ ზუსტად ამ ეგრეთ წოდებულ wake up calls, რაც დაემართა ენდის, როცა კაფიოდ აცნობიერებს საკუთარი განვითარების, საკუთარი ევოლუციის სრულ ტრაექტორიას და ხედავს სისტემის ნამდვილ სახეს, რომელიც არის
მარტოობა, სრული მარტოობა ძალაუფლების მწვერვალზე. ის ხვდება, რომ წარმატებას, რომელსაც ამ სისტემაში მიაღწევს, ექნება ფასი და ეს ფასი იქნება საკუთარი მეს დაკარგვა და განადგურება. და ამ დროს აკეთებს იგი საბოლოო არჩევანს. იბრუნებს პიროვნულ პასუხისმგებლობას და უარს ამბობს კომფორტზე, უარს ამბობს ძალაუფლების მორევში ჩათრევაზე და ინარჩუნებს ამ ავთენტურობას, ინარჩუნებს თავისუფალ ნებას, რომ იყოს ის, ვინც არის. როდესაც ისვრის ტელეფონს ფანტანში, ის არღვევს ამ მატერიალისტურ, ფასადურ სოციუმის წესებს. ოღონდ ის უკვე არის მაღალ დონეზე, იმიტომ რომ მან ეს სისტემა გაიარა, მან ამ სისტემისგან რაც სჭირდებოდა ის ისწავლა, მიიღო და შემდეგ ჯიგრულად დატოვა. და სისტემის პასუხი რა იყო ამ ყველაფერზე? ერთი შეხედვით პარადოქსულია, ხო, რომ მირანდა პრისლი ეს დაუნდობელი დიქტატორი ძალიან კარგ რეკომენდაციას უწევს ენდის თავის მომავალ დამსაქმებელთან, ხო? ის ჩემი ყველაზე დიდი იმედგაცრუება იყო, მაგრამ იდიოტები ხარ თუ არა იყვენ სამსახურშიო. მივადგით მესამე და მთავარ გაკვეთილს. ძალაუფლება პატივს სცემს ძალას. ნუ რას ნიშნავს ეს? ენდიმ წარმატებით გაიარა სისტემის ლაბირინთი და მწვერვალზე მყოფმა დამარცხებულის ნაცვლად გამარჯვებულის პოზიციიდან გადმოხედას უყველას. პირველად მირანდა და ენდი არიან თანასწორი ინდივიდები. ის არჩევანი, რაც ენდიმ გააკეთა, თავის დროზე მირანდამაც გააკეთა და ზუსტად მაგიტომ არიან თანასწორები მაგ მომენტში. მიუხედავად იმისა, რომ ენდიმ რადიკალურად სხვა გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც არ მიიღო მირანდამ თავის დროზე, მაინც პატივსაცემია ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მან შეინარჩუნა მისი integrity. როგორ არის ქართულად? პატიოსნება? Integrity. ხო, პატიოსნება, გულწრფელობა, პირდაპირობა, ნუ სირაქლემის პოზაში ყოფნა არ უნდოდა რა და ამაზე თქვა მკაფიო უარი. საინტერესო იქნება ახლა მეორე ნაწილი რომ გამოვა და ჩემი აზრით მეორე ფილმში უკვე სისტემასა და პიროვნებას შორის დაპირისპირება აღარ იქნება რელევანტური, არამედ ახალი სისტემის შექმნა იქნება ჩემი აზრით აქტუალური. ტრეილერიდან დაახლოებით ის განცდა დამრჩა, რომ Runway-ს უფრო სჭირდება ენდი, ვიდრე ენდი სჭირდება Runway. და ეს ძალიან კარგი კონტრასტია პირველ ფილმთან და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დინამიკა გველის. ჩამოვაგდოთ სისტემა. ავაშენოთ ახალი. კი ბატონო. ეს კონტენტი ჩემთვის ყველაზე საყვარელია, იმიტომ რომ მართლა რაზეც passionate ვარ, იმაზე ვსაუბრობ და თუ მსგავსი ვიდეოები გაინტერესებთ, ღამის მონადირეებზე მაქვს ასევე კრიტიკული ანალიზი გაკეთებული და Stranger Things-ის განხილვაც შეგიძლიათ ნახოთ ჩემს არხზე. ხო, მომავალ შეხვედრამდე. That's all.